ბრუნდებით პირდაპირ ეთერში, ეს არის ახალი სამზე. დღეს პატრიარქის ანგელოზის დღეა, დილიდან ილია მეორე სამების საკათედრო ტაძარში იყო, მას საღმრთო ლიტურგია აღავლინდა. ქადაგების დროს კი უწმინდესმა სიკეთესა და ბოროებაზე ისაუბრა და მოსახლეობას სიკეთის გზის არჩევისკენ მოუწოდა. 2 აგვისტოს მართლმადიდებელი მრევლი ილია წინასწარმეტყველისა და წმინდა ილია მართლის ხსენების დღეს აღნიშნავს. წმინდა ილია წინასწარმეტყველი ქრისტეს შობამდე 9 საუკუნეზე მეტი ხნის წინ ცხოვრობდა. უფლისნების წინასწარმეტყველი ილია ცეცხლოვანი ეტლებით ზეცაში იქნა ატაცებული. ეკლესიის სწავლებების მეორედ მოსვლის წინ ანტიქრისტეს სამხილებლად წინასწარმეტყველ ენოქთან ერთად მოვადა ხორციელ სიკვდილს დაითმეს. ილია ჭავჭავაძე კი საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის წმინდა სინოდმა 1987 წელს ერისა და ეკლესიის წინაშე ღვაწლისთვის წმინდანად შერაცხა და მას წმინდა ილია მართალი უწოდა. არის ადამიანი, რომელსაც არ შეუძლია სიკეთის გარეშე. და არის ადამიანი, რომელსაც არ შეუძლია რომ ბოროტება არ იყოს. აი ჩვენ უნდა ქონდეს კავშირი იმასთან, იმ ადამიანებთან, რომელთაც რომელნის სიკეთის გზაზე დიანა.